გამარჯობა. გამარჯობა. აბა როგორ ხართ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? კარგად. კარი. მოვიხსნი პირბადეს. კი ბატონო. ჯობია. მე ვიქნე მაინც ბრენდირებული პირბადით. ხედი გაიკეთეთ ბატონო ზურა. აუცილებლად. ბოლოში ვარ თუ საფრთხეა ხო ის მნიშვნელოვანი. ხო. ამ ბრენდისთვის და. ეგ კარგი სიახლეებით მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. რომელიც თეატრების მაჩორის თეატრების ამუშავებას ეხება. 15-დან უკვე შეგიძლიათ რეპეტიციების დაწყება ოფიციალურად 1 აპრილიდან უკვე მაყურებელს მიიღება. იცით თუ არა კონკრეტული მაჩორის რეკომენდაციები, რაც უნდა გაითვალისწინოთ 15-დან და შემდეგ 1 აპრილიდან და როგორ ემზადებით? რეკომენდაციები და რეგულაციები არ შეცვლილა, რაც იყო მანამდე თეატრებთან დაკავშირებით. ჯერჯერობით იგივე დარჩა. და ეს რეგულაციები და რეკომენდაციები ზეპირად ვიცით. ფაქტიურად თეატრის ხელმძღვანელობა. მაგის რო ქონდათ რომ დაგეზეპირებინა. კი, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ კიდევ 1 ოქტომბერს ემზადებოდით იმისთვის, რომ გაგვეხსნა სეზონი, მაყურებელი მიგვიყო, შემდეგ გადაიწია ამ თარიღმა და გამოცხადდა 15 ოქტომბერი, შემდეგ კიდე გადაიწია და შემდეგ საერთოდ აღარა დაიწყო მეორე ტალღა, ასე ვთქვათ. ამიტომ ჩვენ უკვე მაშინ ვიყავით მზად 1 ოქტომბრისთვის, დაგეგმილი ჰქონდა განრიგი უკვე გაკეთებული ჰქონდა სპექტაკლების. მაგრამ სამწუხაროდ გავჩერდით. თუმანიშვილის თეატრს როდის ექნება განრიგი უკვე? თუ უკვე რაღაცა ამ პროცესში ხართ? იმიტომ რომ თქვა იქ სპექტაკლები ერთმოქმედებად უნდა ყოფილიყო, იქ შესვენება იყარის შეზღუდული, მაყურებელთა რაოდენობა, ეს ყველაფერი, ანუ ტექნიკურად შეიძლება მარტივად დაალაგოთ, მაგრამ სპექტაკლების დადგმის დროს შეიძლება სპექტაკლების განრიგის ჩვენ მაშინაც და ეხლაც ამის მიხედვით ვაკეთებთ, რომ ესე იგი რეგულაცია არის ასეთი, რომ მაყურებლის მიღება, წარმოდგენა და შემდეგ მაყურებლის გასვლა შენობიდან არ უნდა აღემატებოდეს 3 საათს. ხო. შესაბამისად სპექტაკლები ისეთები შევარჩიეთ, რომ სადაც არ არის ანტრაქტი, ეს მოთხოვნაა ერთ-ერთი, რომ ანტრაქტი არ იყოს. და იყოს ერთმოქმედებად სპექტაკლები, არ უნდა იყოს ფურშეტი ან კვების ობიექტი იქვე. და ის რეგულაციები ყველა, ვთქვათ, ნებისმიერ მოლში რაც არის, ან თერმოსკრინინგი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყველანაირი საშუალებებით შეიარაღებულები ვართ უკვე, ასე ვთქვათ, რომ მივიღოთ მაყურებელი. არადა ეს ანტრაქტის ნაწილი ცალკე თეატრია. მე ისე ვფიქრობ, იქ ხდება ისეთი განხილვები. ძამნიშოვე ნაწილია მოკლედ ჩემი აზრით, აი ამ თეატრალური ცხოვრების ანტრაქტი. ნუ სულ არაფერს. რა თქმა უნდა, სულ არაფერს და არ მუშაობას ჯობს. ერთწლიან გაჩერებას, რაც სიკვდილის ტოლფასია თეატრებისთვის და არა მარტო თეატრებისთვის. რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულია. არა, ანტრაქტი რა თქმა უნდა, ანუ არის სპექტაკლები, ჩვენ გვაქვს რეპერტუარი სპექტაკლები, რომელსაც არა აქვს ერთმოქმედებიანია და ამიტომ იქ პრობლემა არ არის, მაგრამ ის სპექტაკლები, სადაც ზოგ სპექტაკლს ორი ანტრაქტი აქვს, სამოქმედებიანი სპექტაკლია და ნუ რა თქმა უნდა, იმ სპექტაკლებზე აღარ არის საუბარი, ის გაჩერდება დროებით. ზურა, ჩვენი ბიზნეს გადაცემა, სანამ რაღაც ვისაუბრებთ იმაზე, მსახიობებისთვის, თქვენთვის, როგორც მსახიობისთვის, როგორც რეჟისორისთვის, როგორც ხელმძღვანელის თეატრის, ათრა როგორ რა შეგზნება იყო ეს გაჩერება, რას უკავშირდებოდა, თქვათ, რა პრობლემები იყო? მანამდე მინდა, ანუ ფინანსური ნაწილიც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ რეალურად იყავით გარკვეული შემოსავლის გარეშე, რაც უკავშირდება, ხო, მაყურებელს, ბილეთებს, მაგრამ ხარჯები ჰქონდათ მაინც წლის განმავლობაში. როგორ მოახერხა თეატრმა აი ამ ხარჯების აღება მსახიობთან მიმართებით მათი შემოსავლები, ასე ვთქვათ, რამდენად იყო შემცირებული? მოკლედ ეს ფინანსური დეტალები როგორ გადაიარეთ? პირველ რიგში უნდა ითქვას, რა თქმა უნდა, ის, რომ ჩვენი თეატრის ბიუჯეტის 100% არის ხელფასები. აი, სხვა ხარჯებს უკვე თეატრი იხდიდა შემოსავლებიდან. ეს სხვა ხარჯები არის ახალი სპექტაკლის დასადგმელად საჭირო თანხები. ეს არის კომუნალური თანხები, რომელიც
ძალიან ძვირი უჯდება თეატრს მოგეხსენებათ და აი ეს პრობლემები შეგვექმნა ისევე როგორც თითქმის ყველა თეატრს თბილისში. იმიტომ რომ ძირითადად თბილისის თეატრების ბიუჯეტები არის ხელფასებზე გადანაწილებული და ყველა თეატრი ცდილობს ყოველი ახალი პროექტისთვის, ახალი სპექტაკლისთვის მოიძიოს თანხა. და ამაზე მუშაობს და არის ამ თანხების მოძიება. რა თქმა უნდა, ნაწილი შეიძლება იყოს ეს შემოსავლებიდან, მაგრამ ეს შემოსავლებიც არ არის ისეთი დიდი, რომ ამაზე გააკეთო რაღაცა და დაეყრდნო. ხო, სწორებას მაგაზე ვერ. ამაზე ვერ გააკეთებ, ამიტომ ეს პრობლემები მაინც რა თქმა უნდა ჩვენ შეგვეხო, შეგვექმნა ეს პრობლემები. და ჩვენ მივმართეთ ამ შემთხვევაში სამინისტროს განათლების კულტურის მეცნიერების და ეს უდიდესი სათაურის სამინისტრო არის აი ამ იმედია გამოეყოფა, არის ამაზე უკვე საუბარი და გვეშველება ჩვენც. მიუმართეთ თეატრებმა, იმიტომ რომ გამოუვალი სიტუაცია იყო და აი ეს კომუნალური ხარჯები სამინისტრომ დაგვიფარა. წლის თუ რამდენიმე თვის როგორ იყო შედარებით? არა, ეს იყო კვარტალის, ანუ კვარტალურად დაგვეხმარა. ანუ მთელი წელი 2020 ჯამში ისუნთლიანად. კლიანად ფაქტიურად 2020 წელი. ჩვენ რაც ვეღარ გადავიხადეთ, იმიტომ რომ 2020 წლის დასაწყისში პირველ კვარტალში ჩვენ რაღაც პრობლემა არ გქონია, ხო, იმიტომ რომ შემოსავალიც ჰქონდა რაღაცა ნაწილი და როცა ის გავხარჯეთ და უკვე დაიწყო შემდეგი კვარტლები უკვე თანხა აღარ იყო. ეხლაც იგივე სიტუაციაში ვართ. ეხლაც ველოდებით სამინისტროსგან, რომ დაგვეხმაროს ეს კომუნალური ხარჯები და სხვა ხარჯები აგვინაზღაუროს. ბევრი ეგ ხარჯი, იმიტომ რომ თქვა სექტორალურად, თქვა იქ ეკონომიკის სამინისტრი გაწარმოა საქართველოს, ანუ მთავრობა ეხმარება სექტორალურად ბიზნესებს, ხო? ერთგვარად ესეც ხო ბიზნესია. ბიზნეს მოდელი, ასე თქვა, რო იყოს. ცოტა უცნაური, მაგრამ უცნაური, მაგრამ ბევრ ქვეყანაში, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება იქ მოთხოვნა უფრო მაღალი იყოს და მსყიდულოვნებას მაღალი, ეს ჩვეულებრივად ბიზნესია და კარგი ბიზნეს მოდელები აქვთ, ხო? ანუ მოთხოვნა რამხელა იყო, ანუ რა რესურსი გამოყო სამინისტრომ თეატრებისთვის და რამდენი თეატრი იყო, ანუ ზურაბს ჩართული, გარდა თქვა თქვენი თეატრისა, ყველას შეეხო თუ არა ეს? ფაქტიურად ყველას შეეხო, თბილისის თეატრებს გულისხმობ, მე ვიცი რომ თბილისის თეატრებს შეეხო, იმიტომ რომ სწორედ თეატრის თბილისის თეატრებს აქვთ ეს პრობლემა. რეგიონში უფრო ნაკლებად არის, იქ უფრო გათვალისწინებული იყო, მე როგორც ვიცი, კომუნალური ხარჯები, იმიტომ რომ რეგიონის თეატრებს უფრო უჭირთ ამ ხრივ, თქვა, შემოსავლის მოძიება და თანხების დაზოგვა რაღაცაზე, ამიტომ იქ უფრო ეხმარებიან ამ ხრივ და თბილისის თეატრებს მე ვიცი რომ ყველას დაეხმარნენ და იმის მიხედვით რამდენი ჰქონდათ ხარჯი. ანუ ჩვენ წარუდგინეთ სამინისტროს ხარჯები, კონკრეტული ციფრები და ზუსტად ის თანხა აგვინაზღაურეს და ასე რომ ჩვენ წყნარად ვიყავთ. ხარჯები როგორ გითხრათ, ხაი თვეში მაგალითად 5000 ლარი მხოლოდ გათბობისთვის გჭირდება. ეს მინიმუმ გააჩნია ზამთარს. ეხლა გაძვირდა თან. ეხლა გაძვირდა, ეხლა წყალიც გაგვიძვირდა და გადასახადიც წყალზე აიწია და ნუ ყველა რა თქმა უნდა ყველაფერი ძვირდება და შესაბამისად ჩვენც უფრო და უფრო გვიწევს კამრების შემოჭერა, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ხელფასების ნაწილზე მსახიობებისთვის მანდ იყო რამე. ხელფასები იცით როგორ არის? ჩვენთან არის ძირითადი დასი, რომელიც ხელშეკრულების საფუძველზე ყოველთვიურად იღებს ანაზღაურებას და არიან მსახიობები, რომლებიც არიან მოწვეულები კონკრეტულ სპექტაკლზე ან სპექტაკლებზე. ისინი იღებენ გამოსვლაში ხელფასს. და აი ამ მსახიობების მდგომარეობა ძალიან დამძიმდა, იმიტომ რომ ისინი არიან თავისუფალი მსახიობები, დაკავებულები არიან სხვადასხვა თეატრში, აი ესე სხვადასხვა სპექტაკლებში და დღეს რომ თქვა თუმანიშვილის თეატრში თამაშობ, სხვალ გარბის მარჯანიშვილის თეატრში, მერე გარბის თავისუფალ თეატრში და ესე დადის და ის ამით ცხოვრობს, ნუ გარდა სხვა შემოსავლებისა, რომელიც შეიძლება ქონდეს ტელევიზიიდან ან გახმოვანებიდან ან სხვა. აი მათი მდგომარეობა გაუნუნდათ ფაქტიურად, მაგრამ გაუნუნდათ, ხო, იმათ ფაქტიურად მათ მიიღეს ერთჯერად დახმარება 300 ლარის ოდენობით სახელმწიფოსგან
და სხვა შემოსავალი მათ არ ქონიათ. აი მათი მდგომარეობა მართლა ესეთი ძიმე იყო და არის ახლაც. ბატონო ზურაბ, მე ვახსენე რომ თეატრი შეიძლება ბევრ ქვეყანაში არის კარგი ბიზნეს მოდელია და არის ბიზნესი, მას თვითყოფადია, შემოსავლები აქვს. ჩვენს შემთხვევაში როგორ არის და შესაძლებელია თუ არა რომ თეატრით გავაკეთოთ ბიზნესი? ძალიან საინტერესო კითხვა, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ხშირად მიდის ხოლმე საუბრები, კამათი, მსჯელობა არა თეატრალების მხრიდან, იმიტომ რომ ვინც ვთქვათ კარგად არ არის ჩახედული თეატრის სტრუქტურაში ჩვენ ქვეყანაში, მას სულ უჩდება კითხვები, რომ აი რატო არ შეიძლება რა თქვა ფინანსებს, ხო, აი რატო ვაფინანსებთ, რატო არ შეიძლება რომ თეატრმა თვითონ მოიძიოს ეს თანხა და იყოს, ან რატო არ შეიძლება რომ გამდიდრდეს თეატრი და რომ შეხედოს როგორც ბიზნეს. სოფლიოში მე მგონი არის ორი ქუჩა, სადაც თეატრი არის ბიზნესი. ეს არის ნიუ-იორკში ბროდვეიზე და ეს არის ლონდონში რამდენიმე თეატრი, რომელიც კომერციულ სპექტაკლებს აკეთებს მხოლოდ და მას გათვლა მხოლოდ კომერციულ. ისინი აკეთებენ შოუებს და იქიდან შემოზდით ძალიან დიდი თანხები. Ну, ძალიან ესეთ ბიზნეს გეგმაა. ვინ უნდა მოიწვიონ რეჟისორი, ვინ კომპოზიტორი, ვინ უნდა იყოს, ვინ უნდა და მთელი განრიგი, ვთქვათ, ასე აქვს სქემა, აქვს დარჩა. შეიძლება დადგას ერთი მეფე ლომი და ის მეფე ლომი ატრიალოს არ ვიცი რამდენი წლის განმავლობაში ერთი სპექტაკლი და ამით იცხოვროს იმ თეატრმა. მაგრამ ის არ არის სარეპერტუარო თეატრი. და აი აქ არის უკვე ვეჯახებით უკვე აი ასე ვთქვათ პრობლემას, რატომ არ შეიძლება სარეპერტუარო თეატრი არამხოლოდ საქართველოში, არამედ ზოგადად სოფლიოში სარეპერტუარო თეატრები ვერ იქნება ბიზნეს მომგებიანი. იმიტომ რომ სარეპერტუარო თეატრი, აი ჩვენ მაგალითად რეპერტუარში გვაქვს 25 სპექტაკლი. ეს სპექტაკლები არ არის ყველა გათვლილი კომერციაზე. და საერთოდ მოდელი, ხო, კომერციული სპექტაკლის არის სხვა, ანუ ჩვენ მაგ შემთხვევაში სხვანაირად უნდა დავიწყოთ ფიქრი. ჩვენ უნდა მაშინ შევქმნათ ერთი სერიოზული ესეთი ნამუშევარი და ძირითადად გამოკითხვებით დადგენილია და კვლევებით, რომ ეს არის მუსიკალური სპექტაკლი, მუსიკალური კომედია თუ იქნება, შოუ რაც არის. ის არის მომგებიანი და მაშინ უნდა დადგა ის და ამუშაო ერთი და ამუშაო ერთი, რა ვიცი, რამდენი ხანიც, აი არასარეპერტუარო თეატრები, ხო, ნუ დრო დავანებოთ თქვათ შოუს თავი. არასარეპერტუარო თეატრები საზრგარეთ არიან ესე, დადგამენ ერთ სპექტაკლს და გამოუშვებენ ამ სპექტაკლს და იმათმა იციან, რომ თქვათ 20 დღის განმავლობაში მაყურებელმაც იცის ეს, რომ 20 დღის განმავლობაში ამ თეატრში იქნება მხოლოდ ჰამლეტი. Ну, როგორც ფილმი გადის რა, კინოთეატრში. ხო. შემდეგ ის სპექტაკლი, როგორი კარგიც და ცუდიც არ უნდა იყოს, 20-ის წარმოდგენის მერე იხსნება და დამთავრებულია იმ სპექტაკლის ცხოვრება, იმიტომ რომ სცენაზე ადის ახალი სპექტაკლი. და ის იწყებს უკვე, ანუ ეგ ბიზნეს მოდელი თქვათ, რომელიც აქვს თქვათ ბროდვეიზე თეატრებს, ლონდონის რამდენიმე თეატრს, რომელიც ეხება არასარეპერტუარო, არ გადმოვა. ვერანაირად ვერ გადმოვა ჩვეულებრივ თეატრს. ვერა, სარეპერტუარო თეატრს ის ვერ გადმოვა და სარეპერტუარო თეატრი ეს ფუფუნება ჩვენ ახალ ურთიერთობა გვაქვს შეიძლება უცხოურ დასებთან, სხვადასხვა საზოგადოების თეატრებთან და რომლებიც არ არიან სარეპერტუარო თეატრის წარმომადგენლები, ისინი მისტერიან იმ დროს, როცა მათთან იყო ასეთი ტიპის თეატრები. იმიტომ რომ ეს ჩვენთან თან მაყურებელი მიჩვეულია ამას. იმან იცის, რომ პრემიერა რო გამოვა, თუ პრემიერას ვერნახა, ნახავს ერთი თვის მერე ან სამი თვის მერე. საერთოდ არის მაყურებელი, რომელსაც არ უყურს პრემიერები. და იმათმა იციან, რომ აი ჯობია კარგად გათამაშდეს სპექტაკლი, დაჯდეს, ისა არ გვინდა ეს ისა და
მოვისმინო აზრები, ხო, ეს რა ძალიან მნიშვნელოვანია, რა სიტყვის საზოგადოება სპექტაკლზე და იმის მიხედვით გადავიხადო ფული. მე არ თუმცა არიან მაყურებლები, რომლებიც აუ პირველი სპექტაკლი თუ არ ნახავთ, სულდათ არის. ხო და უნდათ რომ მათი აზრი მოისმინონ მე იმ ადამიანებს, ვინც ელოდება, ხო, ასე რომ. ხო, რა თქმა უნდა. ამიტომ ეს მიდგომა არის აქ, აი თეატრის სტრუქტურა როგორი უნდა იყოს, ჩვენ რა გვინდა, როგორი თეატრი გვინდა სახელმწიფოს. ჩვენ გვინდა კომერციული თეატრი, თუ გვინდა, თუმცა არის აი არის მაგალითად ჩვენთან თავისუფალი თეატრი, თქვა სიტყვაზე, რომელიც არ არის სახელმწიფო თეატრი, და მუშაობენ ისინი. ვერ იტყვი, რომ ის მომგებიანი ბიზნესია, მაინც ისინი თვითმყოფადია. თვითმყოფადია, უჭირთ ყოველთვის, ყოველთვის უჭირთ. რა თქმა უნდა, ეხლა ვიცი, რომ სახელმწიფო დაეხმარა მათ, იმიტომ რომ მათაც გაუჭირდათ და მათაც შეექმნათ პრობლემები. მაგრამ უცდილობენ და აკეთებენ ისეთ სპექტაკლებს, დარბაზი დიდი არ აქვთ მათაც, მაგრამ ნუ რაღაცნაირად ახერხებენ ცხოვრებას, მაგრამ ეს ვერ იქნება. ამაზე ვერ გამდიდრდი, ვერ დაეყრდნობი და წყნარად ვერ იცხოვრებ. რა თქმა უნდა, ეს ერთ ბიზნესს ერთ-ერთი დამახასიათებელი გოლია, რომ ესე წყნარად ვერასოდეს ვერ იქნები და უნდა გარისკო, მაგრამ ყველა სპექტაკლი საერთოდ ეს სარეპერტუარო თეატრში იქნება თუ კერძო თეატრში, ყველა სპექტაკლი არის რისკი. ნებათუ ჩვენ არ ვიცით როგორი გამოვა სპექტაკლი. ხო და რა გამოხმაურება? რა გამოხმაურება ექნება და როგორ გაიყიდება იმაზე ბილეთები. თქვენ რამდენიმე დღის საინტერესო ვიდეო ნახე, შარშანდელი 5 თებერვლის იყო თუ არ ვცდები, მე ფელირი გადიოდა და იყო დიდი რიგი იქ. სასიამოვნო რიგი, ხა ისეთი ზოგანი. ეხა რიგები რაც არის, ეგ ცუდი რიგებია და კარგი რიგი იყო. მოკლედ ის რიგი იყო სხვა შორის, ის რიგი არის გადაღებული დილის 11 საათზე და სპექტაკლი დანიშნულია 3 კვირის შემდეგ. ანუ ის არ არის რა, ე დღესვე ახლა გავარ და სამო. ესა დილის, ну ეს რაღაცა ისეთი მოვლენა იყო ჩვენი თეატრის ცხოვრებაში, რომ ძალიან გვიხაროდა და რა თქმა უნდა ძალიან ამაღელვებელია ეს ამბავი. როცა მაყურებელი მოდიოდა დილის 9 საათიდან, იკავებდა რიგს, რომ 11 საათზე რო გაიხსნებოდა სალარო, ეშოვა ბილეთები. და ის რიგი, რომელიც თქვენ ნახეთ, ეს არის დაახლოებით აი 11 საათია. კი, კი. გაიხსნა სალარო. რა წერე კიდევს 11 საათია გაიხსნა სალარო. ის არ ჩანს კიდე შიგნით კიდე ხალხი დგას იმ შენობაში სალაროსთან კიდე. კი, ბატონო. გამომდინარე კიდე რომ რაღაცა ალბათ ეს მონატრებაც გაჩნდა, რაღაც სურვილი იქნება, მაგრამ მე მაინც არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ასე მგონია, რომ დასაწყისში როცა თეატრები დაიწყეს ფუნქციონირებას, მაყურებლის რაოდენობა არ იქნება, თქვათ, იმდენი რამდენი აქამდე იყო. ეს რეგულაციები უკვე ამას ითვალისწინებს, როგორიც. ამიტომ თქვენთვის რა არის მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რომ სპექტაკლების გაკეთება დადგმა დაიწყოთ და ბილეთების გაყიდვა დაიწყოთ, ანუ რა ტიპის დახმარება შეიძლება, ასე ვთქვათ, კიდე მიიღოთ განათლების მინისტროსგან, ანუ რა გჭირდებათ, რომ ეს წელი რაღაცნაირად ეს შემოსავლები დააბალანსოთ და სულ სუბსიდიაზე არიყოთ, ვთქვათ, მე კომუნალური გულის მოცხადია და სხვა ხარჯებს. სამუშაოები ძალიან რთული იქნება, ჯერ ერთი რთული იქნება მაყურებელთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მაყურებელიც უნდა დარწმუნდეს, რომ უსაფრთხოა თეატრში მოსვლა, თუმცა არის მაყურებელი, რომელიც უკვე წერს და არ ჩერდება მთელი აი პანდემიის განმავლობაში და ითხოვს, რომ დაანიშნოთ სპექტაკლები და რატო არ იხსნებით და ასე შემდეგ. მაგრამ ზოგადად მაყურებლისთვის რა თქმა უნდა უნდა გამოჩნდეს, რომ თეატრი არის უსაფრთხო. აი ეს სკამების განლაგება, ვთქვათ, როგორც უნდა მივიღოთ ჩვენ ახლა მაყურებელი, ის არის დაახლოებით 70% სკამებისა ჩვენ უნდა ავიღოთ იმისთვის, რომ რეგულაციები დავიცვათ, ხო, და ეს რეკომენდაციები. შესაბამისად, შემოსავლები იქნება ძალიან მწირი, მაგრამ აქ ისე ვიქავართ ჩვენ, რომ ჩვენ რა გვინდა, ჩვენ გვინდა, რომ თეატრი გქონდეს, გვინდა, რომ კულტურა იმუშაოს. აი მიდგომა მაგალითად, ახლა მე ხშირად
მომყავს ხოლმე ესეთი მაგალითი. რატომ არ არის სკოლები კომერციული? არის კომერციული სკოლები, მაგრამ ზოგადად განათლებას ჩვენ ქვეყანაში აფინანსებს ხო სახელმწიფოს? იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ განათლებულები, ხო? კონდეთ ზოგადი განათლება და ამის სუბსიდირებას აკეთებს. თუ ჩვენ ესეთი სახელმწიფო გვინდა, კონდეს რომ ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ახალგაზრდები იყვნენ განათლებული, რაღაც ზოგადი განათლება მათ კონდეთ და ამაში ჩვენ ვიხდით ფულს. აი ჩვენ გვინდა რომ კონდეს კულტურა. თუ გვინდა კულტურა, მაშინ სახელმწიფომ უნდა შეიმუშაოს პოლიტიკა, რა თქმა უნდა, უნდა გამოყოს თანხა. აქ არ არის საუბარი, რა თქმა უნდა, ამას მიდის კამათი სულ და სიამოვნებით მე ყოველთვის ჩავერთვები ამ კამათში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემა, როგორი სტრუქტურით უნდა იყოს მოწყობილი თეატრი. როგორი თეატრი უნდა, როგორ უნდა მუშაობდეს და თქვათ იგივე დაფინანსება როგორ უნდა მიიღოს. მაგალითად არის საზრგარეთ თეატრები, რომლებიც არიან ასე ვთქვათ პროგრამულ დაფინანსებაზე. ეს რას ნიშნავს? ის შეიტანს გეგმას, ხო, თქვათ მენეჯერი, სამხატვრო ხელმძღვანელი და ასე შემდეგ, ის ჯგუფი გააკეთებს პროგრამას, თქვათ სამწლიანს, შეიტანს განაცხადს, განიხილავს კომისია და მიცემენ ამ თანხას და შემდეგ ის ამ თანხას იმას არც მოუმატებენ, არც მოაკლებენ. უნდა განკარგოს. უნდა განკარგოს, როგორც უნდა ისე მიაღწიოს, თქვათ სამი წლის მერე დადოს ის შედეგი, რაც გაწერილი აქვს, ხო, ამ პროგრამულად. და ეს ჩვენთან ასე არ არის. ხო, მან მნიშვნელოვანი კონტროლის მექანიზმებიც, იმიტომ რა თქმა უნდა, ეს გეგმა უნდა შესრულდეს, მაშინ ვიღაცა უნდა აკონტროლოს კარგად. აუცილებლად მას აკონტროლებენ. ჩვენთან სამინისტროს კონკრეტული ცალკე სამინისტროს არ ქონის პირობებში არ თულდება, ეგ ანუ საჭიროება დგას დღეს კულტურის სამინისტროს ცალკე. რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტროს საჭიროება დგას. ეს ახლა ისიც მოდელია ჩვენთან სახელმწიფოში ასეთი, უჭირს ქვეყანას, ხო, არ არის ისეთი მყარი ეკონომიკა თქვათ ჩვენთან, რომ კულტურის სამინისტროს არსებობის კითხვა დაისვას, ხო, კულტურის სამინისტრო ამ ეტაპზე აუცილებელია, ამ ეტაპზე და ამ კანონმდებლობებით, იმიტომ რომ სხვანაირად კულტურა უბრალოდ ვერ გადარჩა, სულ ზღაფავს. აი ეხლა არის ძალიან ძიმე მდგომარეობა ამ პანდემიიდან და აი ამ რეგულაციებიდან გამომდინარე, ძალიან რთულია. შესაბამისად კულტურის სამინისტრო თუ არ შეიქმნა, გამოეყო, აი ისე, ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ამ ეტაპზე ეს აუცილებელია, საჭიროა. დასაწყისში როცა ვერთდებოდა, ეგ იგივე პოზიცია ქონდათ, ანუ ვიცოდით, რომ მცდარი ნაბიჯი იყო. ჩვენ ვიცოდით, რომ ეს იყო მცდარი ნაბიჯი. ჩვენ ცალკე თეატრის ხელმძღვანელებმა რამდენიმე გავაკეთეთ პეტიცია, დავიწყეთ ხელმოწერების შეგროვება იმისთვის, რომ ეს არ გაეკეთებინათ და ეს არ მომხდარიყო, მაგრამ ნუ როცა უკვე იქ გადაწყდება მთავრობაში რაღაცა, გადაწყვეტილებას მიიღებენ და ასაჯაროებენ, უკვე მეორე იმის შეცვლა ძალიან რთულია მოგხსენებათ და გადარწმუნება და ჩვენ ვერ მოვახერხეთ სამწუხაროდ მათი გადარწმუნება და შედეგი ნახეთ, რომ დღეს უკვე ლაპარაკობენ, რომ ეს იყო შეცდომა და ახლა მიდის ამ შეცდომის გამოსწორებაზე საუბარი. ხო, ნახოთ. ფინანსებს რო ხთავი დავანებოთ, ეს კულტურული ცხოვრება, ესე უცებ გაჩერებამ კულტურული ცხოვრების, აი ყოველდღიურობის, რომელსაც თქვენ იყავით ჩართული, მსახიობები იყვნენ ჩართული, როგორ გადაიტანეთ, როგორ გადაიარეთ და აი საერთოდ მოულოდნელი იყო ალბათ, იმიტომ რომ ვერავინ ვერ წარმოიდგენდა ზოგადად ბევრი რამეს, რაც მოხდა 2020 წელს და ეხლა რაც ხდება, მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში როგორ გადაიტანეთ, როგორ გადაიარეთ? ძალიან რთულად. თეატრის თანამშრომლების 70% დეპრესია აქვს და ძალიან რთულად გადაიტანეს, იმიტომ რომ ნუ როცა ყოველდღიურად შენ ხარ ფორმაში,
იმისთვის რომ საღამოს მიხვიდე სპექტაკლი ითამაშოთ, ილით რეპეტიცია გაიარო, შემდეგ რაღაც გადაღებაზე წახვიდე, მოხვიდე ისევ სპექტაკლი ითამაშოთ, დღეს სხვა სპექტაკლისთვის ემზა, ეს არის ფსიქოფიზიკური პროცესები მიდის ამ დროს ორგანიზმში და სხვა გადაწყობა ხდება ფსიქოლოგიური. და როცა უცებ შენ ამას გიჩერებენ, ეს არის შოკი. და შოკი ძალიან რთულად გადაიტანს, მithumetes ეხლა არიან მსახიობები, რომლებსაც სხვა არაფერი, ვთქვათ, შემოსავალის გარდა სხვა არაფერს არ აკეთებენ, ანუ ისინი არიან თლიანად მხოლოდ თავის პროფესიით დაკავებული. ვთქვათ, აი ეს არის მათი საქმე, ის ამაზე ფიქრობს მხოლოდ და მობილიზება აქვს მხოლოდ ამაზე გაკეთებული და ეხლა როცა ამაზე უჩერებ, ну имиствуйс არის ძალიან ძიმე მდგომარეობა. აი ეხლაც როცა ჩვენ დავბრუნდებით, ხო, ისე დავბრუნდებით სცენას, აი მსახიობებს რაღაც პერიოდი ჭირდებათ იმისთვის, რომ შეეგუონ ისე, ანუ ეს არ არის ესე მარტივი, რომ უცებ გაიხსნა ეს და შემოვარდა და ისე სერიოზ გავიდა, ვარონდეო და ფორმაში არ არის, ფორმაში უნდა ჩადგე, ზუსტად იგივე მდგომარეობა, რაც ფეხბურთელები იქნება თუ ნებისმიერი სპორტის სახეობა. ასე რომ ეს რთული პროცესები იქნება ისევ გასავლელი. თუმცა მიუხედავად ამისა, საიდუმლოდ გეტყვით, რომ ფაქტიურად ყველა თეატრში მაინც მიმდინარეობდა რეპეტიცია. ეს ფუსფუსი იყო? აუცილებლად, თუმცა იყო შიში, იყო პანიკა პერიოდულად, მაგრამ მიდიოდა სპექტაკლებზე მუშაობა. ეხლაც მიდის ახალი სპექტაკლებზე მუშაობა, რეპეტიციები, ოღონდ ეს ამას არ ქონდა ესეთი მასშტაბური სახე, ეს იყო არაგეგმაზომიერად, ვთქვათ, დაუგეგმავად, მაგრამ ჩვენ რაღაც ვალდებულებებიც ჰქონდა აღებული, რომ სპექტაკლებისთვის ჰქონდა რაღაც თანხები მოპოვებული, ვთქვათ, იგივე ქალაქ თბილისის მერიიდან და ვალდებულებები ჰქონდა თარიღებთან დაკავშირებული, რომ ეს სპექტაკლები უნდა ჩაგვებარებინა. და შესაბამისად ის თანხაც უნდა გახარჯულიყო და სპექტაკლიც უნდა შექმნილიყო. და ჩვენ ეს გავაკეთეთ მაინც, ჩვენ დავდგით, მე პირადად დავდგი სპექტაკლი და ჩავაბარე 28 ნოემბერს, 28 და 29 ნოემბერს. რა თქმა უნდა, ეს არავის არ გაუგია, მაგრამ ის იყო სრულყოფილი სპექტაკლი, არ უნახავს. რა თქმა უნდა, მაყურებელს ის არ უნახავს და ვერც ვერან ვერ გაიგო, მაგრამ სპექტაკლის დადგმა მოგეხსენებათ რა სირთულეებთან არის დაკავშირებული და მithumetes როცა პანდემიამ ძვინვარებს. ხო, მე მაინც გონია, რომ ხელოვნების გაჩერება ცოტა ის, ანუ არ შეიძლება ხელოვნება როგორ უნდა გაჭანო, ვე არც ერთ ომს და რაღაცა არ გაუჩერებია ხელოვნება, ხო, ეს მაინც ისეთი ომში უფრო მარტივია, ისეთი ორგანიზმია, ხო, აი იმიტომ იყო განსხვავებული ეს პანდემია, რომ ისეთი სფეროები. ოპ, ეს რატო გიშლის ხოლმე? იმიტომ იყო განსხვავებული იდეაში ეს პანდემია, რომ ისეთი სფეროები გააჩერა, რომელიც აქამდე არ ჩერდებოდა, ხო, ფაქტია. აი როგორ უნდა გაჩერო ხელოვნება? უთხარ რა რაღაცა. აი 91 შეიძლება ვიხსენებ ხოლმე, 92 წელს, ხო, 1992 წელს, როცა ну რაღაც უბედურება ხდებოდა ქუჩებში, ну ეკონომიკაზე აღარ არის საუბარი და საერთოდ არ იყო ეკონომიკა. ხელფასები აღარ ირიცხებოდა, ну რაღაც ის ხდებოდა, ხო, გარეთ კრიმინალური რაღაც ჯგუფები დარბოდნენ და აი ამ პერიოდში თეატრები მუშაობდა. ერთადერთი მუშაობდა პურის საცხობები, რძის კომბინატი, სამშობიარო და თეატრები. როცა აბსოლუტურად ყველაფერი გაჩერებული და უაზრობა იყო უკვე საერთოდ გარეთ გამოსვლის ეშინოდა ხალხს, რომ ვიღაცას მისთვის არ წაერთმია პური. ამ სიტუაციაში ჩვენ მუშაობდით, ჩვენ დღამდით სპექტაკლებს და ძალიან ბევრი კარგი სპექტაკლი შეიქმნა, სწორედ აი 92-ში მიხვედით თქვენ თუმანიშვილში, ხო? 92-ში დავამთავრე უნივერსიტეტი და ბატონმა მიშამ წაგუყვანა რამდენიმე მსახიობი. 100 წლის იუბილეა, ხო? აი ახლა არის 100 წლის. და აი რაღაცა ვერ კი ამის გამო, ხო, 6 თებერვალს ბატონ მიშა თუმანიშვილს 100 წელი შეუსრულდებოდა და ჩვენ რა თქმა უნდა გეგმავდით
დიდ ღონისძიებას, მაგრამ ეს ყველაფერი არ გამოვიდა და ამიტომ ჩვენ გამოვაცხადეთ ეს წელი 2021 წელი თუმანიშვილის თეატრმა გამოაცხადა მიხელ თუმანიშვილის წლად. და ჩვენ შევძელით, რომ ეს თარიღი აღვეღნიშნა თქვათ იგივე სოციალურ ქსელში და ტელევიზიებში, იმიტომ რომ ფაქტიურად ერთი კვირის განმავლობაში ყველა ტელევიზია სხვადასხვა გადაცემა უთმობდა დროს, აკეთებდა სიუჟეტს, ეპატიჟებოდა სტუმრებს და იყო მიხელ თუმანიშვილზე მის შემოქმედებაზე საუბარი. აი ჩვენ მთელი ამ წლის განმავლობაში რასაც გავაკეთებთ, ეს ყველაფერი დაკავშირებული იქნება ბატონ მიხელ თუმანიშვილის 10 წლის თავსთან და გვაქვს კიდევ ბევრი გეგმები და ამას აუცილებლად გავაკეთებ, როგორც კი გაიხსნება თეატრები და როგორც კი საშუალება მოგვიწევს. მნიშვნელოვანი წელია. ბატონ მიხელს დიდი წვლილი აქვს მითუმეტეს თეატრის განვითარებაში, ანუ შესაბამისად. რა თქმა უნდა, დღეს რო ქართული თეატრი გვაქვს, აი ესეთი როგორიც გვაქვს, ხო, რაც კარგია, მე ასე ვიტყვი, რაც მოგწონს ჩვენ დღეს ქართულ თეატრში, ეს არის სწორედ მიხელ თუმანიშვილის დამსახურება. ფაქტიურად თითქმის ყველა თეატრის ხელმძღვანელი არის მისი სტუდენტი, დაწებული რობერტ სტურუადან, თემურ ჩხეიძე და ნუ დამთავრებული ნებისმიერი, არ ვიცი. რამდენიმე თაობა მოკლედ, ანუ ძალიან ბევრი თაობა, რომელიც თეატრშია, ხო? იო. დღესაც არის იქ. ზურაბ, მადლობა. პირიქით მოგესწრებით. მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მართლაც რთული წელია ყველასთვის, იყო ყოველ შემთხვევაში და ეხლაც არის რთული წელი. მითუმეტეს რომ არ ქონდა არანაირი საშუალება რომ წავსულიყავით მაგალითად თეატრში, წავსულიყავით, არ ვიცი, კინოში და ასე შემდეგ. ანუ ეს კულტურული ღონისძიებების არ ქონაც თავის დაახსასოს ფსიქოლოგიურ მდგომარეობასაც და ფსიქოემოციური მდგომარეობა უფრო ჩემი აზრით ძიმდება. ამიტომ თქვენი მუშაობა ამ შემთხვევაში არის ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი, როგორც შეულებრივი მაყურებლებისთვის და გარდა იმისა, რომ მსახიობიც არის მნიშვნელოვანი, რომ ერთი დაიხარჯონ და მეორე მიიღონ შემოსავლები. და თქვენ თავიანთი სათქმელი. რა თქმა უნდა. ხელოვანებმა უნდა თქვენ თავისი სათქმელი.